ეხლა ვატარებთ მეორე ფოკუსს, რომელიც გაცილებით უფრო რთულია და მთელ ჩემ კონცენტრაციას მოითხოვს. დანიკას დაყვება. ესეც ზაზას მომფიქრებული არა, მაბატიებს ზაზას იდეა აიღო ლევანიმ და განავრცო, ასე ვთქვათ რა. და უფრო გაუმჯობესებული ვარიანტი შემოგთავაზა იმ ფოკუსის, რომელსაც ეხლა მე თქვენ შემოგთავაზებ. მე შევეცდები, რა თქმა უნდა, გავიმეორო, როგორც ეს ჩვეულებრივი კითხა, ეს არის ჩვეულებრივი ქაღალდი, რომელიც რეალურად არის გაკეთილი ეს. ანუ ამას ყველაფერს მნიშვნელობა დაეკარგება იმის მერე, რაც თქვენ იხილავთ რეალურად ამ ფოკუსს, იმიტომ რომ ეს არის მართლა გენიალური ფოკუსი და მთელი ჩემი ჯადოქარული ძალების გამოყენება მომიწევს იმისთვის, რომ თქვენ ეს ფოკუსი ჩაგეტაროთ, მაგრამ ნუ მე მაინც ლევანის მოთმინება აღარ? ხო და ნუ კარგით, ეხლა აქ მოთმინებას კარგავს ხალხი. რა თქმა უნდა, ძალიან სურთ, რომ ეს ჯადოქარული ფოკუსი, რომელიც აქ ლევანი მოიფიქრა და მანამდე ეს იდეა ზაზასი იყო. ავიწყდით. როგორც ხედავთ, ეს არის უბრალოდ კითხა, რომელსაც ნახვედია რა აქვს. ხო და ეს არის უბრალოდ ქაღალდი. როგორც ვთქვით, ეს არის იგივე ეს ქაღალდი. რა? ანუ ეს ვთქვათ, იგივე ეს ქაღალდი, ანუ ესეთი ბევრი მქონდა და უბრალოდ ისე რომ მარტივად გავკეთე და გავკეთეთ ეს ქაღალდი. წიაღან ეს ქაღალდი გავატარეთ აი ამ სოსკაში, რომელიც საკმაოდ რთული იყო, მაგრამ შევეცდებით რომ ფოკუსი ჩავატაროთ და ავიწყდით. ეს შეიძლება. უყურეთ. მიდი გადაკეთე. აი მოემზადეთ, აი ნუ აუ არა, ეხლა ფოკუსი დავკეთე და აღარ შემიძლია რა, ეხლა უნდა კონცენტრაცია მოახდინო ჩემი ძალების და გავიგანახე რომ ეს არის და ეს არის ქაღალდი, რომელიც ამ ჭიქას უნდა გავატარო. ეს ქაღალდი არის რეალურად გაკეთილი ეს ქაღალდი, ანუ ეს კი არა, ეს ქაღალდი არის. აუ, ეხლა დავხელე. როგორც აღვნიშნე უკვე, ადრეულ ეტაპზე ეს ფოკუსი მოფიქრებული იქნა ზაზას მიერ, რომელიც თავის ხელს მიმიცემდა ქაღალდის ამ სისკაში გატარებას, მაგრამ მერე ლევანიმ განავრცო ეს ფოკუსი და მოიფიქრა უფრო რთული ვარიანტი, რომელიც მოიცავს აი ამ ქაღალდის, რომელიც არის გატარება ამ სისკაში ჭიქაში. ნუ კარგით, მოდი ეხლა დავიწყოთ ფოკუსი, იმიტომ რომ ეს ისევ ძალიან მოვინდი მგონია და ალბათ თქვენც უფრო მზად ხართ იმისთვის, რომ იხილოთ ეს ფოკუსი, რომელიც არის რეალურად აი ამ ქაღალდის, რომელიც გაკეთილი, ეს არის აი ამ სისკაში გატარება. ხო და ნუ დავიწყოთ ფოკუსი. წავიდეთ. არა. ჩემი კაი. აი ესეთი რთული ფოკუსი იყო, მაგრამ ნუ ძალიან შევეცადე რომ გამეკეთებინა კარგად და იმედია მოგეწონათ.